სახელწოდებით სასკოლო ასევე ეროვნებით ოსილუსული მე ასე ვფიქრობ პირადად და დიდი მადლობა გორის ფასები აღარ იქნება ჩემი მოსწავლეები აღარ უყურებენ ამ ლოცა ჩვენს სკოლას ვერ ძლია ყველა ფეს არის ჩემს არა გუგუ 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 ჩვენ თვითონ არა არა გავაფრთხილე ბავშვებო მოუარეთ ეცოდეთ შეიძლება ასას გეგა და და ხერა ფილტვები ეკის და სკოლის ბავშვების ინიციატივით დღეს მოეწყო მეგობრობის ხეივანი, ოსურ-ქართული ხეივანი გაშენდა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ღონისძიებების ჩატარება ამ სოფელში, ამ გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფელში, იმიტომ რომ აიქედან ამ ბავშვებმა თავისი ცეკვა თამაში, თავისი ხმა გააგონეს იქით მყოფ ოსებს, რომლებიც მე დარწმუნებული ვარო, სულ მალე მიხვდებია, აქ იყო ძალიან დიდი შეცდომა დაშვებული. ნიკო კეცხოველის სასკოლო პროექტის ფარგლებში 2002. გორის მეოთხე საჯარო სკოლამ დაიმეგობრა ერგნეთ მამისანთუბნის საჯარო სკოლის მოსწავლეები, დააფუძნეს ეკოკლუბი ორივე სკოლამ და ამ პროექტის ფარგლებში ჩვენი ბუნების და ლიახვის ეკოკლუბების ინიციატივით განხორციელდა ეს პროექტი. ეს ხეივანი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. აქედან იწყება, რა თქმა უნდა, ჩვენს ამ ორ ეროვნებას შორის მეგობრობა და ძალიან მინდა, რომ ეს ხეები გაიზარდოს და შემდეგ აქ სხვა თაობამაც იზრუნოს ამ ხეებს.